მოგესალმებით, თქვენ უყურებთ 47 ეპიზოდს სპორტულ ანალიტიკური პოდკასტის შედეგს ვიღმა და დაუბრუნდით თან ახალი სტუდია გვაქვს. თან სტუმარი გვყავს. თან სამივე ვართ სტუმართან ერთად. მოკლედ სიახლეებით დაუბრუნდით, ძალიან მარტივად რო ვთქვათ. მე გიორგი გახლავართ, ირაკლია ჩემთან ერთად, რეზია ჩემთან ერთად და გვყავს სტუმარი ირაკლი ვახტანგიშვილი. იკო, მოგესალმებით. მოგესალმებით მეც. პირველ რიგში მადლობა იმისთვის, რომ ხარ ჩვენთან ერთად და ვსაუბრობთ ფეხბურთზე. პირველ რიგში მკითხავთ სამივეს ერთად, როგორ ხართ? მე ჭკვიანად. საცობებს გამოასწარი, როგორც ვითხარი. არ გამოასწარი. ვე, გამთანგეს, გამწურეს, გამსხიპეს. ოკეი. თქვენზე შევიცვალეთ, რომ ისე თქვი, გეგონება შორს წავედით, აი იქიდან გადმოვსვედით აქ. დაახლოებით 3 მეტრ გვერდი იცვალე? ხო, აი კანდარაზე რო არ ყოფილიყავით შემოსყდრები, გადმოვსვედით. კი, ისევ სახელოსნო ბარში ვართ, მოკლედ, მადლობა გვინდა უთხრათ სახელოსნოს ადმინისტრაციას იმისთვის, რომ გვითმობს ამ სივრცეს და დავდივართ, მოძრაობთ, შეიძლება შემდეგ გადაცემაში კიდევ უფრო შევიცვალოთ კუთხეები, მოკლედ ვეძებთ საუკეთესო ვერსიას, თუ როგორ შეიძლება გამოჩნდეთ კადრში. და ნუ მთავარი სურვილი იყო ის, რომ სამივე ყოფილიყავით იკოსთან ერთად. და სწორედ ამიტომ გადავანაცვლეთ მოკლედ რაღაცები. კარგი, მინდა გავხსნით რა, რომ შემოდგილავს მომიწევს. ხო, შინაურულად რო იფიქრე მაგას, ხო? ხო, აქ გვერდზე გიზის სტრუქანდა რო ხროხა, ხინკლის მოყვარული. აქეთ ლეპტოპიანი, აქეთ მელოტი. წყნარი. თან წყნარი. მელოტი. ხო. ესეც ხო. მოკლედ შინაურული გარემო დავახვედრეთ იქოს, რაც ყველაზე მთავარია. ხო, მინდა გთხოვოთ, რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო, გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი და დაგვეხმაროთ იმაში, რომ გავიზარდოთ და ახლობით აი იკოს ჩენელის დონეზე რომ თუ გავიზრდებით, ძალიან გვაწყობს. ნახევარიც საწყის ეტაპზე მაგისმინოთ. დიდი მადლობა. კარგი, ჩემპიონთა ლიგაზე სასაუბროთ შევიყარეთ ეს ამდენი ხალხი, იმიტომ რომ გქონდა მეხუთე ტური და ვიხილეთ ძალიან ბევრი და კარგი საინტერესო მატჩები და ქრონოლოგიურად მივყვებით ხოლმე. და მოდი პირველში სტუმარს ვკითხავ, იკო, რამდენად ადევნებ თვალს ჩემპიონთა ლიგას ზოგადად? აუცილებლად. ყოველი სამშაბათი, ანუ როცა არის სამშაბათი და უშაბათი, ისე გადადებული გაქვს, ხო? კი, რა თქმა უნდა. თამაშებს უყურებთ? აი, მაგის კითხვა მინდა. ერთად რო სირა მე ორნაირი ყურების მეთოდი მაქვს. ერთი ანუ ყურებ მეგობართან, სტუმრად მივდივართ მე და ჩემი შვილი. და რახან სტუმრად მივდივართ, მაინც და მაინც ვერ ვატრაკებთ და რასაც ის გადაწყვეტს. და მეორე თუ მე და ჩემი შვილი სახში უყურებთ, მაშინ ნიკოს არჩევანია ყოველთვის ის არა მულტივი. ნიკო იუვენტუსის ფანი არ არის როგორც ვიცით. თუ კი. ესე იგი ახალი თაობის იუვენტუსის ფანები იზრდებიან საბედნიეროდ. იზრდებიან. მოდიან კარგი ბიჭები. ძალიან კარგი. ესეც არის ერთ-ერთი მიზეზი იმისი, თუ რატომ ვართ დღეს ოთხნი, რომ ორ იუვენტუსის ფანში ჯდომა, რატომღაც არ მინდოდა. ისე იკოს მოწვევა გვინდოდა ერთი 3 კვირის წინ დაახლოებით და მე არ მიწევდა იმ პერიოდში თბილისში ყოფნა და ამიტომ მე მოვითხოვე რომ მეთქი იუვენტუსის ფანთან ეხა როგორმე მომახვედრეთ მე. მარტაშენ არ მოიხვა, მეც არ მეცალა. ქრონოლოგიურად რომ მივყვეთ, მე მგონი ყველაზე უპრიანი იქნება თუ ბარსელონას თამაშით დავიწყებთ, იმიტომ რომ კი გითხრეს ზოგიერთება ბარსელონაზე რა არის სალაპარაკო, მაგრამ აბა ანტი ბარსელონას ფანებს ვკითხე ერთი. თუ არ არის სალაპარაკო. არის ბარსელონას ფანი. სამშაბათს უნდა გენახა რა სიჩუმე იყო ჩატში. მე დაგრიზლი პირად ჩუმესიჯობდით და გვიხაროთ, რომ ძალიან სიჩუმე იყო. დავიწყოთ მოკლედ სტუმარს სამშაბათს რომ თამაშს უყურე, ალბათ უფრო იუვენტუსისკენ, იმიტომ რომ იუვენტ სამშაბათში თამაშობს. ხო, იმას მულტივიუს უყურეთ. და ხო, არა, ბარსელონას თამაში ხოდა აქტიურად ჯდებოდა იქ, იმიტომ რომ რაღაცა ხდებოდა. მე მგონი და გეყიდათ არა უხო თავის იყო მაგის შანსი. თითქმის გადაწყვეტილი იყო წინა ზამთარს, აი ბრემერი რო დაიმტრა, დღესები რო გაიწყვიტა, არა უხოს ტრანსფერი თითქმის გადაწყვეტილი იქნებოდა. ნამდვილად. ეს ხوارჯობია რომ ის პეტრიჩკა აქეთ გაიკეთო. იმიტომ რომ აქეთ იყურები ძირითადად. სანამ რეზ პეტრიჩკას გაიკეთებს, დავიწყოთ ბარსელონაზე საუბარი. ლუის გამოგრჩა მადლობა არ გითქვას. ადმინისტრაციაში ვიგულისხმობ უბრალოდ. არა, ლუი ხო გამორჩეულად ვიძახით ხოლმე და ამასობაში რეზიმ გავიგეთ. ამუნიცია მოიწესრიგა. მე არ მეგონა ესე თუ მოუგებდნენ ბარსელონას. ვინმე? შაშან ერთმა გუნმა კი მოუგო ეგრე, მაგრამ
ეგრე არ მოვიდა ხა ინტერესებს ძალიან სხვა რაღაცა შეადარა ეხლა შენ ბარსელონას ეს თამაში მაგრამ მოგებაში მარტო ანგერის არ გულისხმობ რა თამაშში დომინანტურად მოუგო რეალურად რა ხო თამაშის ხარის გულისხმობ და ხო არ ვიცი აი რეზი გვეტყვის უფრო მეტ დეტალს მაგ თამაშზე სკრინებით ყველა ასპექტში ჯობდა გაძევებამდეც კილსი აშკარად არა ბარსას პრესინგი არ მუშაობდა ბევრი რაღაცა ემანდა მოშლილი თვითონ მე ძალიან არ მომწონს ეს პერსონალური პრესინგი რასაც ჩელსი იყენებს საერთოდ არ მომწონს ეს ფეხბურთში რო არის მიუხედავად იმისა რომ ნაწილია ფეხბურთის მაგიტომ ვიბრძვი ხოლმე არავინ არ ამყვა რომ ეს 5 ცვლილება გააუქმდა ისე დააბრუნო ნორმალური 3 ცვლილება ნახევარი გუნდი იცვლება და 90 წუთი არ ჩერდება და აზრს ერთ-ერთზე ყველა შეგიძლია შეცვალო ხო ყველა ცვლის რა თუ ვარდიო ნუ როცა ნახევარი გუნდს ცვლი ანუ იმრაღაც პერსონალური პრესინგის შანსი მეტი გააქვს რა შეგიძლია ვიღაც დაიღალა გაიყვანო ვიღაც ანუ რაც ჩემი აზრით ცოტა აღარიბებს ფეხბურთს მაგრამ ნუ ამ პერსონალური პრესინგითაც კარგად აწვებოდნენ ბარსელონას და პლუს სტანდარტები და აი პრემიერ ლიგის ყველა გუნდს აქვს რაღაც უპირატესობა სხვა ევროპულ გუნდებთან იმიტომ რომ იმათ აიყვანეს სტანდარტები ბევრად უფრო მაღალ დონეზე ვიდრე სხვა გუნდები არ ვიცი ან არ მუშაობენ ბაიერნი მაგალითად მარტო სტანდარტებიდან უშვებს წელს გოლს მეტი გოლი არ გაუშვია სტანდარტიდან სტაბილურად უშვებს და ბაიერნზეც გადავალთ და აქაც იყო ჩელსი ათამაშებდა სულ მოკლე კომბინაციას ანუ არ აწვდიდა კუთხურს თავიდან პირველი კუთხურები და გოლიც ესე გაიტანეს იმიტომ რომ რიცხობრივ უპირატესობას სულ ქმნიდნენ გათამაშების ზონაში ნუ აი ეს თვითონ ბურთის გათამაშება ძალიან ისეთი ჰქონდა საინტერესო რომ აი ძალიან იწელებოდა და მეკარე ყავდათ მაქსიმალურად დატვირთული სანჩესი და მოკლედ ბარსელონა ძალიან ესე გამოიყურებოდა ცოტა დაბნეული ცოტა შანსოთ თან ბოლო თამაშებში ბარსელონა ცოტა ფრთხილად თამაშობს იმიტომ რომ რაღაცას მაღალი დაცვის ხაზის პრობლემა ჯერ ვერ მოგვარდა თან ტრამვებიც არის აქაც სადა თითქოს რაღაც ფრთხილი თამაში მაგრამ აშკარად არ წაუვიდათ ისე და ნუ მე არაუხო 13 წუთი აიკიდა ორი უაზრო პირველი ყვითელი საერთოდ სიგიჟე იყო საჩე ჩხუბათ ანუ თან კი არის ჩხუბ ანუ შეეხო რა მაგიტომ იყო ყვითელი რეალურად ანუ არაუხო იყო ტიპი რომელსაც ჰქონდა პრივილეგია იმის რომ საჩთან პირადი კომუნიკაცია ჰქონოდა და წარმოიდგინე ანუ კაპიტანის სამკლაური იმიტომ გაქვს შენ რომ საჩთან რაღაცები დაალაგო რა და ხელით გაიწია ლამის ცილა გააწნა კინაღან და ეგ ყვითელი ხო სრულიად უაზრო ხა თქმით რაღაცა ისეც რას ეტყოდა რა მანდ მთავარი იყო რეალურად შეხება რა შეხება ხო მაგიტომიცა შანსი არ დაუტოვო საჩ რო ყვითელი ნუ ხო კიდევ ერთხელ დაამტკიცა არაუხომ რომ არის მართლა სრული რაღაცა დეგენერატ კაჯი ფეხბურთელი რო ამბობენ ეგ არის გამოჭრილად არაუხო რაც გააკეთა მე სხვა შორის თან US თამაშს უყურებდი და თან მულტივიუს და როდესაც გადავრთე მულტივიუზე ის მომენტი იყო რომ აი ვარდნა რაც გაუკეთა რა და უცებ ვიფიქრე რომ კოკურაია გადიოდა 1-1-ზე იმიტომ რომ ეგეთი ვარდნა მეტი რა შემთხვევაში უნდა გააკეთო ხო და მერე რომ აღმოჩნდა რომ აბსოლუტურად რაღაც უწყინარი შეიძლება არ ქვია იმ მომენტს მაგრამ ნუ იქ ეგეთი ვარდნა როცა ყვითელი გაქვს კაპიტანი ხარ რაღაცა არა ამას აზრი არ აქვს იმიტომ რომ აუცილებლად გამოჩნდება ბარსას ფანი რომელიც იტყვის რომ არაუხოს ეკუთვნის შანსი რომ 22-23 წლების სეზონი უნდა გავიხსენოთ და ასეთი პროფილის წველი ბარსელონას ჭირდება და რაღაც მაგრამ ნუ აზრი არ აქვს არაუხოს საუბარს იმიტომ რომ იქნება იმ გუნდში ეთყობა არ ვიცი რაღაც უხილავი კავშირი არსებობს რომელიც დარღვევაც ჩამოანგრევს ალბათ ქალაქს ან რაღაც ხო შარშან როსტომოდა თან ეხა ხო ფლიქს რო არ ზდომოდა არაუხო გუნდში უეჭველი გაყიდნენ რა იმიტომ რომ მე მახსოვს წინა ანუ ზამთარში ძალიან წურავდი არაუხოს US-ში გადმოსვლას და მე ვფიქრობ რომ არაუხო გამოგვადგებოდა რაღაც პონჩი აი ჩვენ ისეთები გამოგვდგომია ხო შესაძლოა სადაც გამოგვადგა და კალულუ კაია გას კალულუ შავი ბარძალი და შესაბამისად აშკარად ეგ იყო ფლიკის გადაწყვეტილება რომ არაუხო დარჩენილი იყო ბარსელონაში და უბრალოდ ანუ პრობლემა იმაშია რომ ეხა არაუხო არა თუ მარტო თვითონ თამაშობს სულად კუბარსისაც აფუჭებს იმიტომ რომ კუბარსი 2 წლის წინ დავინახეთ რომ რაღაცა სიგარეტსაც სიგარეტი მოაწევინოს ჯობია შესნია მაღაზიაში ისე ჩელსისთან დატოვა მარტო და 10 კაცით რომ სიგარეტი მოაწევინოს ჯობია მე მგონი ხო ეხლა ნახეთ ჩვენ ბარსას მივადექით და ლანდრავთ მაგრამ იდეაში ჩელსის დამსახურება არის ჩელსი შესაძლებია არა მარესკას ეთყობა რომ დიდ თამაშებში იდეალურად არგებს გეგმას პარის სენ-ჟერმენთან ფინალი ესეც პლუს ლივერპულსაც მოუგეს წელს ისე კარგად მოუგეს თან მანგარიში ესე არ იყო მაგრამ დამაჯერებელი გამარჯვება იყო დიდ თამაშებში კარგად ამზადებს თავის გუნდს და თან იმ ტრამვების ფონზე რაც აქვს ჩელსის ანუ დაცვის ცენტრში
ვინც ცოცხალი ეს იმას აყენებენ უკვე ისეთ ჩელსის იმდენი ყავს. ხო, ეგეც. ჩემმა შვილმა იხუმრა მაგ თამაშზე ზუსტად რომ ჩელსი გაიტანა და თან კარგად თამაშობდა. ბოლო 2 წელში იმდენი ფეხბურთელი იყიდესო. რომ გამორიცხულია რომ წესიერი გუნდი აი ზუსტად. ვიდეო რო იყო რაღაც გამეშოვე. მართალია, ხო, ალბათობის თეორია უკვე. სატრენაჟერო დარბაზში რო ვერ ეტეოდნენ და ჩაიწიებდნენ რაღაცა. სათადარიგოთა სკამები დაამატესო ხო იწერება სათადარიგოთა კი არა გასახდელში სკამები დაამატესო რა. აი ბევრი კი არ ეკრეს, ყველა იყიდეს. და მე TikTok-ზე ვღადაობ ძალიან, აი ეს ახალი პრეზიდენტი ვინც ყავს ჩელსის ახალი არ ქვია უკვე პრინციპში კარგი ხანი გავიდა და სკაუტი რო შედის და ვიღაცებზე ინფორმაციებს აწვის და ეს რო წარმოდგენა არ აქვს საერთოდ ფეხბურთელი თუ აიცით რო არ იცის რა მართლა ეგეთ დონეზე იყო მაგრამ საბოლოო 3 ტაქტიკა საბოლოო ჯამში ბალანსი იპოვა ჩელსი რა თან ეს გუნდი ააწყო მოიზეს კაისედოსა და ენსოს გარშემო და ნუ ეს კაისედო ტოპ ნახევარმცველია და ნუ ეხა ენსო ფერნანდესი ვინც არის და როგორი ფეხბურთელიც არის ვიცით მსოფლიო ჩემპიონია ბოლო ხო და ეს ესტევაოც მაგარი ბიჭი ყავთ ესტევაო ძალიან მომეწ კი ძალიან მაგარი ბიჭი ესტევაო ვიცოდი იმიდან რა FIFA-დან იქ შედარებით დაბალია კრეიტინგი ან კარიერას თამაშობდა მე ხო თან მე არ მქონდა ნიკოს ყავდა ძალიან მაგარი არისო იყიდეო სულ მეუნებოდა არამედ მოიწერა ესტევაო და უყურე ძალიან მაგარია. კაი ყოფილი ყიდა. და ესტევაოსთან ერთად ტოპ თამაში ქონდა კუკურეიას. აი ჩაატარა მასტერკლასი როგორ უნდა გაუმკლავდა ლამინ იამალს. არ ვიცი ნახეთ თუ არა ტიერი ანრის ქონდა პერსონალურად მიძღვნილი რამდენიმე წუთი როგორ დაიცვა თავი კუკურეიამ ლამინის წინააღმდეგ და იმას ამბობდა რომ კუკურეიამ დაამტკიცა რომ თქვენ არ გჭირდებათ რაღაცა ვარდნა სასწაული იამალის გასაჩერებლად. ანუ როგორ ქნა იცი დისტანციაზე როდესაც მიიღო ლამინ მასაჯერემოს მისადგომთან ბურთი არ გაიქცა მისკენ დაელოდა რა და აიძულა რომ მარჯვნიდან კაისედოს ხო ანუ კაისედოს დაიხმარა ასე ვთქვა და აიძულა რომ წასულიყო გარედან ასე ვთქვა რა დარტყმაზე არ წამოიღო და მე ცენტრში არ შემოუშვა და კუკურეია ამ ხუმრობაში და მეგრელობაში და იმაში ტოპ მცველად ჩამოყალიბდა რასაც მე საერთოდ გონია რომ ამ სეზონის ერთ-ერთი საუკეთესო ფეხბურთელია ეხა იამალი რო გამოჩნდა სალაჰი გააჩერა ძელს კუდუსი გააჩერა ტოტენჰემთან თამაშთან აი საერთოდ მოსპა და პლუს კუთხურებზე აქვს გადამწყვეტი როლი რაღაც შეტევაში აი წითელი ბარათიც ხო ანაკი და არაუხოს საჯარი მოსუტებს ძალიან ბევრ რაღაც საკეთებს არაუხომ თვითონ აიკი არაუხოს ნუ გავამართლებთ ოდნავ მაინც FIFA-ს კომენტატორი რო ამბობს ეს ფეხბურთელიო პირველ ცხელ შხაპს მიიღებსო ეგეთი იყო არაუხოს თითქოს ეჩქარებოდა გასახდელში რა რომ ცხელი შხაპი მიიღო როგორმე ბარსელონაზე აი თან ჩელსის არ ყავდა პალმერი ხო ვინც არის ხო FIFA-ს თამაშის დროს FIFA-ს თამაშის დროს Ultimate-ს თამაშო არა მე კარიერას კაი არ Ultimate-ს არ თამაშობ იმიტომ რომ უკრაინამ გაუბაზრა თან რომ FIFA-ს თამაშის დროს მოიტეხა ხალი მოთამაშე ბარსელონას მარცხენა ვინგერია აუ რასაში ხალთა გუნდის არა გაერთიანეს Ultimate Team-ში ქალები და კაცები ერთად თამაშობენ რა ინა არის მეტრი და 61 თუ რაღაც ეგეთი და იცი როგორი კარდი გააკეთეს რომ აი ვირჯილს თავზე უგებს მხარში ჯობნის ვერაჩერებ და ეგ და ნუ ამ Ultimate-ის community-ში მიდიოდა რომ უეჭველი ვიღაცაზე თამაშებოდა ვისაც პინა ყავდა და ნერვები მოეშალ და არ ტყავდა არა ისევ ვირჯილს ამ სეზონში მაგას ყველა უკეთებს იკა ისევ ვირჯილზე გადავალთ ხო უბრალოდ ამ დღეს ნუ ბარსა ჩავხურეთ ნელ-ნელა სიტიმ წააგო და გვარდიოლამ რაღაცა ყველა შეცვალა და თქვა კიდეც რომ ეს რომ ჩემი ბრალიაო ასე ვთქვათ რა ხა ლევერკუზენ როგორ ბრალი ხო რა ხალანდი რო არ დააყენა ხო და რა ისა ფოდენი რო არ დააყენა დონარუმა არ დააყენა. ანუ ეგეთი რაღაც შეიძლება გააკეთო პაფოსთან ან რავი ალმატისთან ან ვიღაცასთან. იცი რა ამ ტურში ვერ მივხვდით მაგას. ეგეთი რაღაცა გააკეთა პრინციპში იუვენტუსმას. კი. მეკარე შეცვალა. მირეტი რომელსაც ამ სეზონში არ უთამაშია. ძირითადად კი გააკეთა საგოლებას იმრა. ეს ამათი რისხვა აძიჩი აჯიჩი ხო რომელიც ილდიზის პოზიციაზე იდეაში და საერთოდ რაშუაშია როცა აქამდე ვხედავდით რომ ცენტრალურ ნახევარმცველად დათამაშა ბატონო და თავდასხმაში ვლახოვიჩი რომელიც ყველა თამაში თითქმის გოლს იტანს ვაფშე არ გამოიყვანა და დააყენა ეს ოპენდა ხო ეგ უცნაური გადაწყვეტილება იყო ბარემ რატო ქნეს ეგ სიტიმ იუემ
სხვებს არ მახსოვს თუ ყავდათ ეგეთი იცი რა სიტის აქვს ალბათ ფუფუნება იმის რომ ეგ ქნას, იმიტომ რომ ქულები დაგროვებული აქვს და აი იუვენტუს რომელსაც კრიტიკულად ჭირდებოდა აქ და თან ბარემ შევყვეთ მაშინ იუვეზე საუბარს ახლა საუბრობთ ხო აქ რეალურად ანუ ეს როგორი თამაში იყო ჯერ მე რო დავჯექი საყურებლად შემცივდა მე ძალიან ცივანა ვარ ზოგადად და სახში უკვე მაგარი სითბო მაქვს მაგრამ ისეთი სიტუაცია იყო იქ რომ აი ვიყინებოდი რა ჯერ ხო ყველა ფეხბურთელი ელასტიკით იმით რა ქვია ხელთათმანებით ნუ აშკარად მაგრაციოდა და ნუ თან ხელოვნურსაფარიანზე იყო თამაში და აი როგორ ეპიზოდი ხო ფრანჩესკო კონსეისაოს ეს პატარა რო ყავს იმას რო სისწრაფეში გაასწრო რავი ძალიან რთულია და ეს ბოდოს ფეხბურთელები ასწრებდნენ რა იმიტომ რომ მათთვის ადაპტაცია აქვთ უკვე რეალურად და აი გადახალისებულ შემადგენლობას რავი ხა სიცივეს გაუფრთხილდა კენანილდი ის არ ვიცი არ გაციudes მაინც მოუწია შემოყვანა და კიდე კაც შემოიყვანა თორე დავიღუპებოდი შეცვალა თამაში არა ილდიზი რო არ გამოსულიყო იუვენტუსი ისე წაგებისკენ მიდიოდა ნუ ან ფრისკენ უკეთეს შემთხვევაში რაც უფრო დამაჯერებელი იყო და თან იგებდა ილდიზამდე ვაგებდით ხო იგებდა და ილდიზმა 3 გოლი ილდიზმა 4 გოლი გააკეთა ვაგე ამაშამდე თქვით და არ ვიცი საოცარი ფეხბურთელია აი ზუსტად საუბრობთ რომ ხა ხომ არის კონტრაქტის გაგრძელებაზე მიდის აი მან გამოჩნდება იუვენტუსი რას გეგმავს მომავალში უნდა დიდი გუნდობა თუ რაღაც ჯერ თორე ეხა არის რაღაც 1 მილიონზე საუბარი მე მგონი 6 და 7 შორისაა საუბარი ნუ ეგ გასაგებია რომ 1 წელიწადში იქნება უკვე 10 მისაცემი იმიტომ რომ ხო თუ გინდა რომ შეინარჩუნოს ზღვარი არ ჩანს რა მის ტალანტის ძალიან დიდი ვარსკვლავი იქნება აუცილებლად და თუ უნდა შეინარჩუნონ მაშინ აი მანდ გამოჩნდება რამდენზე არის 100 მილიონია ნუ არ ძალიან და უკვე არიან ვიღაცები აი ჩელსი პირველ რიგში მოგემონ ჩელსი ყველას ყიდო კი აბა რა აი ზოგს კი არა ყველას ეხა სადაც კარგად რომ ჩაუჯდა შეიძლება ჩვენგან რომელიღაცის ტრანსფერზე მუშაობ მუდრიკი თამაში არ უნახავს რაღაც მუდრიკი კიდე 100 მილიონად თავის აბა და ბაინოგიტენზე რო საუბრობდით რეზი ზაფხულში 70 მილიონი თუ რაღაც გადაიხადა ბაინოგიტენსში იცით ვინ არის ბაინოგიტენს წერტოთ დორტმუნდიდან წამოიში ხო ანუ არაფრით გამორჩეულ ტიპში გადაიხადა 70 მილიონი 70 მე მგონი ვაჭარბებ ცოტა მაგრამ ნუ კარგი მსუყეთ ახლა გამოიწვია გადაიხადა ეხა იუვენტუსის რეალურად ილდიზი რაც არ უნდა ვიზახოთ რომ იუვენტუსია და სუსტია და ასე შემდეგ ძალიან ან ტოპ დონის ტალანტია რა ეგ ტიპი ეხა რავი თელი ნორვეგია და თელი ბოდო მოატყუა რა ისეთი მომენტები ქონდა რამდენჯერ ხო აი დატკბებოდი მართლა რა სიამონებას მიიღებდი ამ ტიპის თამაშისგან ჩელსიზე ჩემი საყვარელი ისტორია არის ეს ხო პოკეტინოს თუ პოჩეტინოს მე პოკეტინო ვიცი რომ არგენტინულად ვიცი რომ პოკეტინოა პოჩეტინოს დროს ხო დაიწყო და მალანგასარი გახსოვთ კი როგორ მე ძალიან მიყვარდა იმიტომ რომ კარიერაში ეგეც მაგრად ვითარდებოდა რა ცაცია ძალიან ჯანიანი მცველი და ემას ეკითხებიან პოკეტინოს პრეს კონფერენციაზე რომ მალანგასარს რატო არ ათამაშებდო იმიტომ რომ კვირაში ისა კვირაში 150,000 ფუნტს წელს რაღაც ძალიან დიდ კონტრაქტზე იყო და ეგო ვინ არისო თავის ასისტენტს ეკითხე ეგ რომელიაო აი ეგ ხდება რა არ იცნობდა საკუთარ იმას არა ხო საკუთარ მოთამაშეს არ იცნობდა ნუ მან ხო ის იყო თოდ ბოული ცოტა ექსცენტრული ამერიკელი რომელიც ამერიკული სპორტის კუთხით უკვე ოლ-სტარის გაკეთება რომ უნდა და პრემიერ ლიგაში და რაღაც ეგეთ დრაფტის და რაღაც ეგეთ იდეები აწოხებს კაცს ნუ მაგრამ ნუ ჩელსი შეიძლება ითქვას რომ რაღაც რევოლუცია დაიწყო ფეხბურთში იმ კუთხით რომ ბევრი რაღაცა შეცვალა ანუ აღარ აინტერესებს ის რაღაც დაკანონებული წესები რომ აი ჩემი გაზრდილი ფეხბურთელი და ყველა გუნდის ფანს აქვს რაღაც ემოციური დამოკიდებულება რომ მისი გაზრდილი ფეხბურთელია ამისთვის ჩელსის გაზრდილი ფეხბურთელი არის რესურსი რომ ფინანსური ფეირპლეის თავი დააღწიოს იმიტომ რომ შენ გაზრდილში მარტო მოგება გეწერება ეგრევე ამიტომ ყრის ამ გაზრდილ ფეხბურთელებს მოყავს მე ვიღაცები ანუ ისე ამ სეზონის ჩემპიონთა ლიგაზე 5 თინეიჯერს აქვს გოლი გატანილი და ამ 5-დან 5-ვე ჩელსის საკუთრებაა. ანუ 2 მანდ თამაშობს აი ტერენს ჯორჯი რო ყავს მაგა გაიტანა და წარმოიდგინე ალმატის კაირატში რო ყავს ჩელსის ფეხბურთელი. ხო? ანუ ჩელსის არის ბიჭმა ხო. ეგ ის არის ჩელსის საკუთრება. აი ეს სპორტინგის კენდა მისი საკუთრება და ძალიან მაგარი ბიჭია კენდა. ეგ მის საკუთრება და კიდე ვიღაცაზე ეწერა მე მგონი რა და ეს ბავშვები ყავს და მე ამათ დაიბრუნეს მე გადაალაგებს ანუ რომელი გამოადგება რომელი არა და კარგ ფასად გაყიდის უეჭველი ხა პრემიერ ლიგაში. ეს რამხელა არის ბრაზილიელი ხა. ესევა ბავშვია 18 წლის კი. და უკვე მსოფლიო ჩემპიონატზე სავარაუდოდ ერთ-ერთი თავი ვარსკვლავი იქნება ანჩელოტის ბრაზილიის. ჩელსთან ხო ეს არის მალტი კლუბ ოუნერშიპი სტრასბურგი ხო ისა?
ხო და სტრასბურგში გაუშვეს ბუენანოტე. ბევრი გაუშვეს, მან ჩილოლის გაუშვეს, რო ვეღარსად ვერ გაუშვეს. ბავშვებში გაუშვეს, გაზარდოს ბავშვები. ჩილველი ბიძია ყავს იმენა სტრასბურგში. ისე იყო, ამას წინათ რაღაც შეხვედრა ქონდა ზუსტად ჩვენ 4-ს რა და ზუსტად ის დღეები იყო, როდესაც სპალეტი დანიშნეს იუვენტუსის მწვრთნელად და ქუჩაში ვიდექით ჩვენ 4-ნი და ნუ დავაყარეთ ერთმანეთს, მედარეზი ერთ მხარეს ვიყავით, იკა და ირაკლი მეორე მხარეს რა და ნუ იკების მხარეს გადმოდი ახლა. აი ნახოთ ახლა მაინტერესებს შენი აზრი. ნუ სპალეტი როგორც იუვენტუსის ახალი მწვრთნელი და ნუ ეს ტატუ რომელიც ხვადაღებული თემაა რა. რამდენად ნორმალურად მიგაჩნია ეგ? ტატუ არ არის პრობლემა. მიუხედავად იმისა, რომ კი იტალიაში და მით უმეტეს ნაპოლის და იუეს შორის ესეთი ის არის ომი არის. უფრო ალბათ ნაპოლის მხრიდანაა ეგ ომი, თორე შენთვის ახლა ნაპოლი ხო არაფერი არ, ჩემთვის არაფერი არ არის. ჩემ რა თქმა უნდა არ არის ხო ახლა ნაპოლის თამაშებზე ვარ ნამყოფი და რომ გაუტანიათ გოლი გამხარებია. ხო. იმიტომ რომ მანდ ვიყავი ხუჩას. აბარა, ხო, იმდენად არაფერს წარმოადგენს რომ შეიძლება კაი რაღაცა გაკო 4-1 რომ იუვენტუსის გოლი გამარჯვეს. 5-1. ხო და ოღონდ იქ გამაფრთხილეს რომ მე სუმიკეთია იუეს სამაჯური რა. აი ესეც კი მოიხსენია. მართლა ხო? ხო. ეგ მაგ იმდენად ისა იუვენტუსის კუბო მაქვს რა ნახე ქუჩაში. კი. იმაზე ტუალეტის კაღალდებზე იუვენტუსის ლოგოა. უბრალოდ ნახე მე ამ ბოდიშიკა მე ამას შევხედე როგორც ანუ ეგ სპალეტი ამ შემთხვევაში არის რეპუტაცია გაფუჭებული იტალიის ნაკრებიდან და ნუ ცუდი შედეგი ჰქონდა რეალურად. სკუდეტო მოიგო, ერთ-ერთი ყველაზე underrated მწვრთნელია ჩემი აზრით იტალიელებს შორის და ეხლა იუვენტუსი მისთვის არის ნუ ცალსახად ყველაზე dream job-ი იტალიაში ხა ვინო შემოგთავაზეს ხო? იუვენტუსი არის ერთ-ერთი dream job-ი იტალიაში და ანუ მე ამას შევხედე როგორც რაღაცა ტოპ გამოწვევა, ტოპ სამსახური, რომელშიც იტალიელმა სპეციალისტმა შეიძლება იმუშაოს და ანუ ამ ირაკლებს იმაში არ დავეთანხმეთ, რომ ანუ ეს ფეხბურთს აფუჭებსო, ხო ხტები ამ მოსაზრებაზე იყვნენ და მე არ ვეთანხმები ამას. შენი აზრი მაგიტომ მაინტერესებს. მე არ ვეთანხმები და მე მგონია რომ ის არის რა, ხო, ერთი რო სპალეტისთვის კარგი გამოწვევა არის და მეორე აშკარად ამ კაც აქ რაღაცა, ნუ ნაპოლის მაგალითზე რა ეხლა კი რა თქმა უნდა ყველა ხუჩას მუშემატირობდით რომ ჩემპიონი გამხდარიყო, მაგრამ ხო არ გვეგო, ხო არ ვიცოდით რომ სრულიად უცნობი ბიჭი დააყენა მასაკნა სერიას საუკეთესო ფეხბურთელი გახდა. აი გუნდი დაალაგა და დისციპლინა აქვს მე როგორც მგონია. ჩემი აზრი არის, არავის თავზე არ ვახმევ, რომ სპალეტის აქვს დისციპლინა. ხო, როგორც კი ამას დაალაგებს, მე უკვე მოდის შედეგი. ხო. გაქვს ისე იმედი, აი მე იმედის უმա. გულისხმობ იმას, რომ ფეხბურთს ითამაშებს გუნდი, აი ტუდორის დროს მაგალითად ფეხბურთს არ თამაშობდა გუნდი. იცი რა, მე იმედი მაქვს, რომ იუვენტუსი მოიგებს და ფეხბურთს ითამაშებს თუ გოლფს. დიდათ არ გაინტერესებს. ნუ იუვენტუსია. მესმის კი. არ გაგიკვირდება? მოდის კი ნახია, აი რომ იუვენტუსი რომ ზღაპულ არასდროს. ნუ ადრე. მე კიდე რას ვფიქრობ, იცი? იდეაში ხო სეზონის ბოლომდე კონტრაქტს მოაწერა ხელი სპალეტი და თავადვე თქვა რომ რა თქმა უნდა თუ ჩემპიონთა ლიგაზე ვერ გავიყვან გუნდს უნდა გამაგდოთ. მე მგონია რომ საერთოდ შეთანხმება არის ამათ შორის რომ არსაწამსვლელი ეს არ არის რა. იმიტომ რომ ხა სპალეტიზე უკეთესი კი მესმის ყველა US ფანის რაღაცა ოცნებაა რომ ზიდანი ნახოს, მაგრამ ზიდანი მიდის საფრანგეთის ნაკრებში და ძალიან მეეჭვება რომ სპალეტიზე უკეთესი ტიპი მოიყვანა. ნუ ეგეთი ტიპი არის კონტე და ნუ კონტემ სხვა გზა აირჩია სეზონის დასაწყისში ხო? დარჩა იმ ნაპოლიში. კონტე ნააბაროთ. ხო, კონტე ნააბაროთ აბსოლუტურად. აუ ნაპოლიზე ერთ რაღაცას მეც დავამატებ. გადმომედო მე მგონი ლაბად არ მახსოვს მოყოლილი მაგ თუ არა. ეს არის ნაპოლიში რო ვიყავი ერთ-ერთი იქაო, ოღონდ ეს ის ეპოქაა რომ ჯერ ხვიჩა აქაც არ ვიცით ვინ არის. ან ლოკომოტივში თამაშობს ალბათ, ან სადღაც არის. შეიძლება დინამოს აკადემიაშია და იქაური ვინც ყავდა მეგობარი ნაპოლიში რო ცხოვრობდა, გინდაო ცოტა გავხალისდეთო და ავი გავხალისდეთ მეთქი და იუვენტუსის დროშები დაწვით? არა. შედიო მაღაზიაშიო, აი ამ მაღაზიაშიო რა კონკრეტულად. და იუვენტუსის ფორმა თხოვე. აუ. მეც დებილმა შევედი და დამხვდა დაბალი ჭაღარათმიანი, აი
სუფთა იტალიელი ბაბუა. და მეთქი იუვენტუს ტიშერტ. რა მაგინა ზუსტად არ ვიცი, მაგრამ რაღაცა მაგინა. აიღო ეს იუვენტუსის მაიკა, დააგდო ძირს ფეხებით გადაუარა და აიღეო. 25 ევრო. ქონდა? კი, ქონდა ალბათ მაგისტვის, რომ რომ ეგ შოუ. ვიღაცისთვის ეგინებინა და ფეხებით შემდგარიყო. კი. ან ხო და მაგიტო თან სხვათა შორის რეზი იმ დღეს ერთ-ერთ არგუმენტად აიკა დამეთანხმება იშველებდა იმას რომ იქო სკუდეტო ხატიაო და არა ნაპოლი ხატია და სამიანი ანუ მესამე სკუდეტო ნაპოლისთვის ხო და რა ვიცი ეგეთი მწვრთნელი თუ გინდათ გუნდში რომ ხა თუ გუშველის რატო არ მინდა მე მეოსებას ვალეტი მაგალითად ადამიანის ისტორიაა ცხოვრება ტატუხო ის არის რომ შენ რაღაცა გახსენე ხო განსაკუთრებულს აღიბეჭდაო რა ვიცი აი ეს მახსენებს იმას ევროპის ჩემპიონატს 26 მარტს ხო სხვათა შორის სტატუზე ერთი კითხვა მაგ შენთან მიდი ბარი მე ხალხი ვიკითხოთ სანამ წამოვიდოდი ჩემ ძმაკაცთან ვიყავი იცნობ აჩო ზამბახიძე კი ბატონო ხო და მეთქი ჩაწერაზე მივდივარ და იქ უყავს სტუმრად თქო და რა კითხვა გადავცე თქო და ორი კითხვა დამაბარა ერთი საფეხბურთოა და მეორე არასაფეხბურთო და ეხლა იმ არასაფეხბურთოს ვწდი რომ ცოტა გავასაფეხბურთო გასპორტულო მაგ ხო არა გასპორტულება არ გამოდის აი მე უნდა გაასაფეხბურთო რატო აქვსო TV11-ის ტატუო ეგ თქვასო ეხლა უყურე გაფეხბურთების ნაწილი ხო TV11-ს როცა აკეთებდით ხო არ იყო ეს რაღაც ქვეცნობიერი შეთავაზების დონეზე რომ რადგან ფეხბურთს 11 ადამიანი თამაშობს მაგიტო ხო არ დაარქვით TV11 არა მაგრამ ფეხბურთთან მოდი მეც ფეხბურთიდან წამოვალ ხო და მე გეტყვი რა რატომ აქ ეს სტატუ და საერთოდ რა არის ზოგადად TV11 იყო ესეთი მანამდე ქონდა სერიალი გონა გარეუბნიდან კი ამ სერიალში იყო სერიალი კი და სადაც ეს სერიალი გადიოდა იმ არქივში რაღაც უნდა დაგვირქვა იმდენად ის იყო რა აი სერიალში სერიალის რა არ იყო მნიშვნელოვანი ხო რა ერქმევა და რომ თქვენს რა ერქვასო მეთქი მოდი TV11-ის ყოველთვის მომწონდა როგორც რიცხვი ხო ფეხბურთიდან გამომდინარე რა 11 ნომერი თავდასხმელი იყო ჩემთვის და 11 კაცს თამაშობს სულ მომწონდა და TV11 დავუხებ მე რომ ჩვენი არხი რო გავაკეთეთ რომ დავიწყეთ ფიქრი რა დავარქოთ კაკა მოხარ მოიცავ რამდენი უნდა ვიფიქროთ ხო გვაქვს ის TV11 და დავუხებ TV11 და ეს TV11 სტატუ იმიტომ აქვს რომ თვლი რომ ერთ-ერთი ყველაზე მაგარი რაღაცა რაც გამიკეთებია რა შემოქმედებითად თქვენ ძალიან ბევრი მაგარი რაღაც გაგიკეთებიათ ეგ ალბათ რაღაცა იყო აი რაღაც ძალიან ახალი იყო ხო და ძალიან სასიამოვნო სამუშაო იყო და თან აი თავს არ ზოგავდით ცოტანი მუშაობდით მაგრამ ბოლომდე და აი ბევრი მაგარი რაღაცა იყო რა TV11-ში და მეს ძალიან მიყვარს დღემდე მიყვარს ყველაფერი მიყვარს აი იმ TV11-ის ხო სანამ 4 შაბათის თამაშებზე გადავალთ ერთ კითხვას დავსვამ ისევ იუვენტუსთან მიმართებაში საყვარელი ფეხბურთელი ვინ არის ესე all time იუვენტუსიდან ხო დელ პიერო მაინც დელ პიერო და დავიც და თანამედროვე იუვენტუსთან აი 2010-დან როცა 9 სკუდეტო მოვიგეძებიზე ბუფონი მე აი ამ ბოლო 10 წლეულიდან ბონუჩიზე მეკეტებოდა მაგარ შორის ფიქრობდი ხა ბონუჩიზე მეკეტებოდა ძალიან კიელინის პრინციპში ხო ნუ ჯორჯოც ხა ლეგენდა ასე ვთქვა კაი ბატონო ერთი წამით მეორე კითხვა რა იყო იმისი ეხლა დავსვათ ბარე როგორც გინდა შენი კითხვა შენ გადაწყვიტე ძმა მეორე კითხვა არის ასე თუ ისე საფეხბურთო არის ხო არა ეს იმასთან შედარებით იმენა საფეხბურთო მე იდი გამოვუშვი ოლივერ კანი ხო კეპით ჯობდაო თუ კეპის გარეშეო კარგზე ხო მე მინდა გთხოვოთ რომ დაალაიქოთ ვიდეო ანამის გუდით აჩო რო გაინტერესებდა ანამის გუდით ჩობი ხო მოუმზადებია მეგობარს კი მაგარი მე მინდა გთხოვოთ რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი რა ძალიან მნიშვნელოვანია სხვა შორის ცოტა გვაკლია 5000 გამომწერამდე
პირველი milestone-ი თხოვოს იყო. რომ გამოიწერონ ჩვენი არხი. მოდი მე არ თხოვ, მე მოუწოდებ. კი ბატონო, დაავალდებული. გამოიწერეთ, ვისაც ფეხბურთი გიყვართ, სპორტი გიყვართ. გინდათ რომ რაღაცა საინტერესო სასიამოვნოს უყუროთ. აგერ არის. გამოიწერეთ, დაალაიქეთ, ზარი, კომენტარი, ასე შემდეგ. კი ბატონო. მადლობა. ოთხშაბათის თამაშებს რაც შეეხება, უფრო მაგარი თამაშები ოთხშაბათს ჰქონდა. და რომელი ერთით დავიწყოთ, რავი, ალბათ არსენალი ბაიერნია ყველაზე ერთი მაგნა ნახიდა. ყველაზე საინტერესო არსენალი ბაიერნია, ნუ არსენალმა აქცია ბაიერნიც. პირველი მარცხი ბაიერნისთვის ამ სეზონში და უმნიშვნელოვანესი გამარჯვება არსენალისთვის და ნუ არსენალი მაგარ სვლაზეა რა. ნახე, ხოდი გადათარგმნა. ხო. გამომიჭირა მაინც. თან ცენზურა მაქვს აკრძალული, არ შეიძლება ცუდი სიტყვების თქმა და ერთხელ მომწირდა. აი 5000 გამომწერზე რო ავალთ, მე ერთ გადაცემაში დაარღვია ცენზურა. კაი. არსენალი არის მაგარ ძალიან და ოჩახ არტეტას. დრო დადგა მაგის რომ აი საბოლოოდ დავარცხნა ეს გუნდი რა და კაი ჰავერც უხდიან მადლობას იმისთვის რომ დაიმტრა და ეზე გაიფორმეს. და ის ანრის ინტერვიუ როა რომ they are building აშენებენ ძალიან მაღალი შენობა გამოუვიდათ უკვე და მე მგონი მართლა გამოუვიდათ მაღალი შენობა. და მე მგონი გადახურვისკენ მიდის ეგ ყველაფერი რომ ეგ შენ მეგობარმა ჩამიგდა კომენტარი იყო აი მარველის სუპერგმირია უსულ რა ბულინგებდნენ ბავშვობაში და მე რა სუპერ ძალებს რო იძენს ნელ-ნელა და აი შეიძინა და ახლა იქით აბულინგებს უკვე. შენ რეზი სკრინები ქონდა მე მგონი ამ თამაშზე ხო არა ყველა ანუ აჯობა ნუ დაცვაში რო არსენალი რაღაც მონსტრია თან ყველა რეჟიმში იცავენ თავს ბურთს მისცემენ და მაინც მაგრად განან პრესინგიც ძალიან მაგარი აქვს კეინს ბოლომდე მიყვებოდნენ გუშინ საერთო კარში არ დაუწყოს და პირველი თამაში იყო როცა არსენალთან კარში ვერ დაარტყა თელი ისტორიის მანძილზე რაც კეინი თამაშობს ფეხბურთს ნუ სტანდარტები ბაიერნის ეს ყველაფერი სტანდარტიდან უშვებს და არსენალს ყველაფერი გააქვს სტანდარტიდან და თან წინა თამაში როცა მოუგეს ტოტენჰემს 4-1 ხო გადაუარეს და რაღაც და არტეტამ პრესკონფერენციაზე თქვა რომ უკმაყოფილოა რომ სტანდარტიდან ვერაფერი ვერ შევქმნითო. ხო, ეგ თქვა, კი. და ეთყობა ეს იოვერი მოამზადა. იოვერმა თქვა ეთყობა ეს რაღაც არ მოეწონა და მოამზადა თავიდან და რაღაც მე მგონი 4 საგოლე მომენტი ჰქონდათ აი რასაც თქვა სტანდარტიდან და თან სხვადასხვანაირად ახლო ძელთან, შორ ძელთან, რაღაც ხო თელი ისა სქემები დამუშავებული. და გოლიც პირველი როცა გაიტანეს ძალიან კარგად ჩანს რომ შორეული ძელიდან რომ მორბიან და მერინო სპეციალურად რო უდგება ნოიერს და რაღაც ხარის ყრა და რაღაც მთელი ამბები. ასაც მე როგორც ხვდები ეთყობა ეს პრემიერ ლიგაში დაშვებულია ესე თამაში. სხვაგან არ არის დაშვებული, ანუ და ეთყობა ეს დაანჩენი ევროპული გუნდები ვერ არიან ამასთან ადაპტირებული ამ მიჯახებებთან და რაღაც. ეს კიდე არაფერია მანამდე საშინელებებს აკეთებდნენ საერთოდ წინა სეზონებში ბენ ვაიტმა ერთხელ ვიკარიოს ხელთათმანი მოაძრო. ერთ ხელთათმანი მოაძრო რასაც ქვია და მოაძრო და სახში წაიდა. თან არსენალისტვის ჰარი კეინის დამარცხებაც ხო ცალკე საკითხია. ჩtildeო ლონდონურ პონტში ხო არევასება დიდად. და სკამი რა, კალაფიორი შემოვიდა საგოლე პასი, მარტინელი შემოვიდა გოლი. ახლანდელ თანამედროვე ფეხბურთში კალაფიორი. და ანუ ყველა შეუძლია რომ მუდმივად რაღაცა სიახლე შემოიტანოს და ბაიერნი ძალიან ცოტა დაიბნა. ნუ ლუის დიაში არ ყავდა ბაიერნს და ეგ სერიოზული დანაკლისია. კეინს დაძდევდნენ ჩახუტე. ხო, ან სუბიმენტას ან სალიბას იყო როცა ბოლომდე გაყვა. ეს მაგალითში რომ დაიმტრა პრემიერ ლიგის სხვა გუნდების ფანებს უხაროდათ რა რომ აი ძალიან სერიოზულად დააკლებათო და რეალურად არ დააკდა. ის მოსკერა ძალიან კარგად ჩაჯდა. მოსკერა ძალიან მაგარია. ტოტენჰემთან ინკაპიემ შეცვალა. ხო, ინკაპიც ძალიან კარგია. ორი შემცვლელი ფანდარი. და ნუ კალაფიორი მართლა აი ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ფეხბურთელია მართლა და იუეში ხო ძალიან გინდოდა. კოპ მაინერსი რომ ამჯობინეს და ეხა კალაფიორის ადგილზე დგას კოპ მაინერსი ზუსტად. იდეაში ეგ ტრანსფერი უეჭველი მოხდებოდა ბოლონიამ არ გამოუშვა უბრალოდ მოტაზე გაბრაზებულმა, თორე ეგ უეჭველი მოხდებოდა, იმიტომ რომ 35 მილიონად გაყიდა არსენალში. და კალაფიორი იტალიურ ფეხბურთს ძალიან მოუხდებოდა რა. ერთი იტალიის ნაკრებში ვერ ჯდება ეგ და ბასტონი ორივე ცაციაროა იმიტომ და ვერეტევია. ვერე ხო სამ ცველიაში ვერეტევია. ერთი ფლანგზე და იქაც დიმარკო. თან კი ერთ-ერთი რა, კიდე ერთი ის არის რომ ეს არსენალის ფეხბურთელები უკვე თვითონ ფეხბურთელები ისე შეეწყნენ ერთმანეთს და შეთამაშდნენ. ანუ ეხლა იუვენტუსთან რამდენი იყიდა ხო იცი? ყველა ვიღაცას ყიდულობს ახალი მოდის და
ესენი იყვებიან ისწავლეს ერთმანეთს. კი, რა თქმა უნდა. აი მე მგონია რომ თვალები რო აუხო არსენალის ფეხბურთელებს 60 პას მაინც გააკეთებენ. გარდა იმისა, რომ კარში გამაზონ, მაგრამ დეკლან რაისი იყო კიდე ძალიან მაგარი გუში. აი ტოპ პერფორმანსები აქვს სულ უკვე ბოლო პერიოდში და ის ორი გოლი რეალთან ხო ჯარი. გარდა იმისა, რომ აი წინა სეზონებში არსენალი, როდესაც ზუბიმენდის ტრანსფერის გარდა ამას გულისხმობ, შარშან წინა სეზონებში, ანუ თუ ფრეშკორზე ნახავდი არსენალის თამაშის დაწყების წინ, რომ თქვა საკა არ იყო და საკმაოდ ხშირად ტრავიანობს, აუცილებლად დამთავრებული ამათ საქმეოდ. ეხა უკვე მადუეკე ყავთ. ოდეგორიც ხო. ეხა ოდეგორ ამდენი ხანი არ არის თან. და არაფერი არ ეტყობა ეზე ისეთ ფორმაშია, მადუეკეც ყავთ, მარტინელი, ტროსარი, ჰავერცი, ეზე, გიოკერეში და გაბი ჟეზუსიც კი ყავთ. რამდენი ხანია მაგის ფეხბურთი არ მინახავს, მაგრამ ყავთ რა ეხა გაბი ჟეზუსი სადღაც შეიძლება აი იმ თასებზე და რაღაცებზე შეიძლება გამოადგეთ და მოკლედ არსენალი ყველანაირად ზადა. გაბი ჟეზუსი? ეხა ამდენი ხანი იხსენებდი ვინ იყო გაბი ჟეზუსი. ხო და სადღაც ეგეც გამოადგებათ, მაგრამ არსენალი ამ ყველაფრის მერე ტიტული თან მსუყე ტიტულს გულისხმობს ამ პრემიერ ლიგას ან ჩემპიონთა ლიგას ხო ხა ის. თასები რამდენი თასწრებს? 6 თასწრებს. ჩელსია მეორეზე. და მე ეხა არის არსენალი ჩელსი. არსენალი ჩელსი ახლა. ტოტენჰემს მოუგო, ბავარია მიაყოლა და ეხა აქვს ჩელსისთან თამაში. ჩელსიც ეხა საკმაოდ კარგ სვლაზეა. შესაბამისად ეგ ძალიან მაგარ თამაში უნდა გამოვიდეს. ლივერპულის კრიზისისკენ წავიწიოთ თუ ამაზე არნელოსტი. მე მაქვს ერთი ესეთი ჰიპოთეზა, რომ იმდენად აირია ლივერპულში სიტუაცია, რომ ვირჯილს უნდა რომ ლივერპულის ფრენბურთელთა გუნდში გადავიდეს. ხელით რო იქნება. ხო, ანუ ამას ვერ გადავთარნა. ერთხელ პირდაპირ ეთერში მინდოდა რომ მე თარგმნა და ვერც მაშინ ვერ გადავთარნე. იქიდან მოყოლებული მაგას კაი ჩატოპკა. ტოპკა ქართულად ხო არ გვაქვს. აი, მოიცა არის. ჩემი შვილი თამაშობს ფრენბურთს და ის იძახის ხოლმე. მაგრამ არ მახსოვს. ნიკო ამ გადაცემას თუ ნახავს, დაგვიკომენტაროს უყავოთ. უფროსი. გოგო თამაშობს ფრენბურთს. ხოდა რა? არა აქვს შესატყვისი რა. ჩატოპკა ვანდაიკმა. არა, PSV-სთან ეგეთი მარცხი. ნუ ხა აი 2-1 რო წაეგო ან რაღაცა მსგავსი ხომ 4-1 თან მაინც და მაინც მამარდაშვილი იდგა კარში. მიუხედავად იმისა, რომ ხა ვერ დაადანაშაულა ერთ გოლში. გაციებული იყო ეს. გაციუდაო Twitter-ზე ეწერა თამაშამ დეც. იქ ნოტინგემთან თამაშზე ძალიან დაუბერა. თამაში წააგო ლივერპულმა სამბურთენის ხოვი ზედიზეთ. ჯერ სიტისთან 3-0, მერე ნოტინგემთან 3-0 და ხა 4-1. მართლა? აი, კარგსლაზე ლივერპული ვერ არის. აი, კარგსლაზე ლივერპული. სტატისტიკა შემოგოშველი, მე მგონი 1992 წლის მერე არ მომხდარა ეგ. შეიძლება უფრო კიდე. ლივერპული თუ 82. მოკლედ ბევრი წელია რა. დაბადე მე არ ვიყავი დაბადებული. ლივერპულს ზედიზე 3 თამაში 3 გურთიანს ხოვი. ნუ მანჩესტერის ფანები რა ბედნიერები არიან? მანჩესტერის ფანები არ ვიცი. ევერტონის კი. ევერტონმა გაასწრო ცხრილში. ლივერპულს გაასწრო ცხრილში. ეხა მანჩესტერს რომ მოუგო 10 კაცი. მან და ორი ის არის. ერთი რომ ნუ რასაც სლოტი იძახის სულ პრეს კონფერენციებზე რომ აი long balls რომ კონტროლი რაც ქონდა სლოტს ეხა ყველა გრძელბურთებს უკიდებს, მე მიდის ქაოსი და ქაოსში ლივერპული იბნევა. თან ვიღაცები ვიზეც შარშან იდგა გუნდი, თქვა აი ვან დაიკი, კონატე, მაკალისტერი, სალახი წელს ერთი მეორეზე უარესები კონატეს საერთოდ უკვე არ ვიცი. თან კონატეს ის წელი აქვს რომ კონტრაქტი უმთავრდება და უნდა რომ რეალში გადავიდა. და მაგაზე წერა მეგონი ამოყობს რაღაც მექსიკის რეალში. რო გაიყვანა კონატე, ძალიან მოღუშული სახით იჯდა კონატეს. სადაც არის გონდა სკამზე და ზევით ეწერა რომ როდესაც საზიზღრად თამაშობ, შენი გუნდი ყველაფერს აკეთებს, მაგრამ არ გაინტერესებს, იმიტომ რომ ზაფხულში რეალში მიდიხარ. ხო, ეგ უკვე არ ვიქნებოდი ეგრე დარწმუნებული კონატეს. ხო, ეგეთი კონატე თუ უნდა რეალს, ეგ არის საკითხავ. არა და კაი მცველია. სალაჰი ჩაიკარგა მაგრამ ძალიან. სალაჰს სხვა შორის ჩაიკარგა არის სენ-ჟერმენის მერე. მანამდე მიდიოდა ისეთ რეკორდებზე რომ შირერის და რა ყველას რეკორდს ხსნიდა და თან ლივერპულის ისეთი გუნდი იყო რა პარის სენ-ჟერმენს თუ გაცდებოდა კაც მარიც ისე გვინ გააჩერებდა მაგათ. მეტაკაცენოდ. და აი მაგის მერე ფენტეზიშიც თუ ვინმე თამაშობთ ფენტეზის იქაც გემახსოვრება რომ აი რაღაცა 6 ქულა, 2 ქულა და დიც ვეღარ 90 minutes played ის ქულა აქვს მარტო მე მყავს. ხო, ეხლა საერთოდ
რამდენი ხანია 5 წელი ფენტეზი თამაშობდა და ცხოვრება გავყიდე სალაჰი, იმიტომ რომ არაფერს არ შვებოდა და ისე ეს გარე ფაქტორია რომ ანუ მგონი ატლეტიკს ჰქონდა გრაფიკა არასდროს პრემიერ ლიგის ჩემპიონს ამ ხელა ტრანსფერები არ გაუკეთებია. ასე არ შეცვლა გუნდი, რაც ამ ზაფხულს გააკეთა ლივერპულმა. თან ჯერჯერობით თითქმის არ კიტიკეზე შეიძლება ითქვას რომ რაღაც გაიტანა დანარჩენმა არც ერთი. ყველა გაფეილდა. პირიქით უშლის ხელს გაკპოს, უშლის ხელს სობოსლაის ნუ ხო ეგ ჯერ გასაგებია რომ რამდენიმე თვეა და შეიძლება ვიღაცებმა ვირცმა აუ წესი უნდა დაიწყოს რა ვითამაში რაღაც დროს. ხო. მაგრამ ნუ აი ფრიმპონგ საერთოდ რატო აი გუნდში უკვე გაუგებარია, კერკეზი არაფერი ისაკი ჯერ გამოდის ზაფხული ჯერ კიდე იმდენი ხანი არის ვარჯიშა ზაფხულში რომ ეხა ჭირდება რომ ფორმაში ჩადგეს. სხვათა შორის წინა გადაცემებში თქვი ბებია ჩემზე რომ ლივერპულის ფანია თქო და დღეს გააგდონო სლოტი გააგდონო, მაგრამ დღეს აქვს დაბადების დღე. ნიულოსო არის ჩვენი მაყურებელი? არა, ინტერნეტში 99 წლის ქალი YouTube-ზე არზი. არა, ლივერპულის თამაშებს თუ უყურებს სეტანტას აპლიკაციაში, ხო აპლიკაციაში არ უყურებს. მარტო ტელევიზორში. ხო და დღეს ძალიან არის იუბილარის ხასიათზე ძალიან ნერვიულობს ლივერპულზე. იმას დარდობს რომ საერთოდ არ გავარდნენ პრემიერ ლიგიდანო. ისე მშვენიერი გუნდი აურჩევია საგულშემატკივრად და შენ რანაირად გახდი ასეთი ცუდი გუნდის გულშემატკივარი? ასე ტექნიკურად გადავედი. შენ გითხარიო? გული მოგიკალიო. ასე ტექნიკურად გადავედი სავარაუდოდ თქვენმა მომავალმა მწვრთნელმა, იმიტომ რომ თამაშამდე თქვა რომ ერთ დღესაც ვხედავ ჩემს თავს როგორც ინტერის დამრიგებელსო. ნუ ინტერს ვინ თქვა? სიმეონე, ჩოლო. ერთ დღესაც ვხედავ რომ ინტერში ვიმუშავებოდა. სურვილი მაქვს. ნუ ინტერს, ანუ გუშინ როგორ თამაში იყო, იცი? ინტერს დიდად არ სჭირდებოდა ეგ სამი ქულა, ატლეტიკოს უფრო სჭირდებოდა, ნუ განა ინტერს აწყენდა, ეხა უბრალოდ ატლეტიკოს უფრო სჭირდებოდა რა და გაწურეს რეალურად საკმაოდ გარისკაკიდე სიმეონესთვის არადამახასიათებლად უტევდნენ ბოლოსკენ. ბოლოს ხო კიუც ჩაჯდა და აი მან თქვი რომ მერვედ ფინალშიც ატლეტიკოსთან განმეორებით თამაში ჩაჯდა ინტერი უკან და მე ყველა მემლანძღავდა დათარსეო, მაგრამ ნუ ფაქტია რა რომ სიმეონეს ატლეტიკოს ბოლო წუთებზე ვანდა მეტროპოლიტანოზე არ უნდა ჩაუჯდა დაცვაში. კი, და ზუსტად აბა სივიტა მეტრო. ეგ ვანდა იყო კომპანია. შეიძლება ერთი წელი ერქვა. მე ყოველწელს სხვა სახელი ქვია. ჩემთვის ისე ვანდა. ზუსტად ისეთი გოლი გაიტანა, აი ფლეშკორზე რომ ენახავ იმეს რომ ხოსე მარია ხიმენესმა გაიტანა დამატებით, აი ზუსტად ეგეთი გოლი შეაგდო და უბრალოდ სხვა შემდეგ ტურში არის ინტერი ლივერპული. არსენალი. არა, ლივერპული. არსენალია. არა, ლივერპული. ინტერ ლივერპული. არა, ინტერ ლივერპული. და მაშინ გაიპონჩი ვარ. კი, ინტერ ლივერპული უეჭველი მახსოვს და რეალის ფანებს არ უნდა ვაწყენინოთ რომ კილიან უნორმო ბაპეზე არ თქვათ, იმიტომ რომ პოკერი შეასრულა. და 20 წამი დააკლდა რომ ყველაზე სწრაფი ჰეტრიკი დაიფიქსირებინა რა ლიგაზე ხო სალახს ქონდა მანამდე რეინჯერსთან თუ სელტიკთან მე მგონი რეინჯერსთან კი რეინჯერსთან მგონი და 20 წამი დააკლდა რეალურად მაგრამ ნუ რეალმა მოიგო უბრალოდ ეს დაცვის პრობლემები გრძელდება თან მაგარი გოლები გაუშვა არ ჩუამენი ძალიან დიდი დანაკლისი ეტყობა და თან პლუს რეალზე ბევრი იწერება თან ვიღაცები ატლეტიკი წერს რომ გასახდელში უკმაყოფილო არიან ну რეალი ხო ის იყო კარლო ანჩელოტის მეთოდებს მიჩვეული რომელიც რაღაც ზოგად მონახას აი ვიდეო რა გვარდიოლა რაღაცებს ხატავს და ეს ასე ხატავს ასე და გოლ აი ეგეც იყო მიჩვეული და ეხლა თურმე ჩაბი ალონსო საათობით აყურებინებს ამ ხალხს რაღაც ვიდეო ანალიზებს და არ ძალიან ხალხს ამ რაღაც ვიდეო ანალიზების ამდე იხნით საყურებლად და რა თქვა ბელინგემიაო უკმაყოფილო ვალვერდე ვინისიუსი თავისთავად უკმაყოფილო ცხოვრებით ამ მგონისა უკმაყოფილო და მაგრამ ვიღაცები უჭერენ ხარს თქვა გიულერი მბაპე და ასე შემდეგ ნუ ეხა ბაპე ისეთ ფორმაშია და თან ეხა კომფორტულად გრძნობს თავს რა თქმა უნდა იმიტომ რომ სრული თავისუფლება აქვს როცა უნდა ფლანგზე გადადის როცა უნდა ცენტრში დგას შესაბამისად ეხა ბაპე არ უჭერდეს ხარს ამ ალონსოს ხა ანჩელოტის რეალს უფრო მეტი პრაგმატიზმი ჰქონდა წინა სეზონში მაგალითად და აქ უფრო თავისუფალი ხა ალონსოს ახასიათებს ეგ სტილი ზოგადად ლევერკუზენში სამ სტილს თამაშობდა რომ თავისუფალი სტილი ჰქონდა და ყოველთვის იყო ფეხბურთელი ვისაც
სრული თავისუფლება ჰქონდა მოედანზე, მაგალითად ლევერკუზენში ვირცი იყო ეგეთი. და აქ ბაპეა ეგ ტიპი რა და აი ბელინგემი როდესაც ამ ტრამვებს და ეს გუშინ მაგალითად იმიტომ არ იყო ძირითადში რომ კუნთები ჰქონდა გადაღლილიო და როცა რეალს ხო იცი ახასიათებს გაზაფხულზე ეცდებიან რომ ფორმის პიკში შევიდნენ და ნებისმიერ შემთხვევაში რეალს სადარდებელი არაფერი არ აქვს. თან უკანა დაცვის პრობლემასაც ახლა ნუ ტრამვები აქვს პირველ რიგში მილიტაო არ არის, რუდიგერი არ არის და ეგ პრობლემები მოგვარდება. რაღაცა და ეხლა დაიმტრო კიდე დიდი ხნით, ხო? მილიტაო არა, ნაკრებს არ ვიცი დიდი ხნით დაიმტრო თუ არა. იმედია დიდი ხნით არ დაიმტრო, იმიტომ რომ რაულ ასენსიო ისევ დებილმცველად დარჩა რა დებილი მცველიც იყო. ხო ისინიც ახავს. რაც კარიერა დაიწყო მას შემდეგ. გუშინ ყავდა რეალურად ორი მარცხენა მცველი. იუვენტუსის ბიჭიერი ხუისენი აბა, როგორ ტიაგო მოტამ გააგდო. ისე აი ეს next gen ალბათ გააკეთეს. თუ ყველაზე ვინც ღირებული იყო თუ მაინც უნდა გაეშვათ ყველა. სოულე ხუისენი, მოიზეკინი, კი ბატონო, მოიზეკინი უფრო პრიმავერადან მოდის, იმიტომ რომ მაშინ პრიმავერა იყო. მე კიდე გულმწყდება ეს თქვენი რომერო, ჩვენი ის იყო. კი. კუტი რომერო. იუვენტუსის იყო და მე ატალანტაში გაყიდეს. და ნუ ხო მოიზეკინი, სოულე, ფაჯიოლი იგივე არიან ეგეთები მოკლედ. ფაჯიოლი სხვა პრობლემა დასაჯეს. ფაჯიოლი დასაჯეს კი. და ფიორენტინამ შემთხვევით გამოისყიდა, იმიტომ რომ ტონალი გაფუჭა ერთო. აი ხოლი. ტონალი შევიდა და კაიკუში ვიცია რავი. ყველაზე გადაობა იყო ფედერიკო გატიმრო თქვა რომ 3000 ევრო ქონდაო ჩემი ვალი ფაჯიოლის. ანუ წარმოიდგინე რა მდგომარეობაში იყო ტიპი. ცუდი ხელფასი რატო ექნებოდა იუეში ხო? და 3000 რო ურეკავს ფაჯიოლი გატისო ფული მასეც ხელფასამდე. 3000 ევრო ხო არა გაქვს. თან ახლა იასნი არ ეკითხები რა გინდა და ეს რო თამაშობს რა. არა და ფაჯიოლი ძალიან ნიჭიერი ტიპია ჩემი აზრით. ნიჭიერი. ეგ იქაც გამოჩნდა. ძალიან კაი აღმოჩენილია. X-ებს იჭერს მაგრამ. ნიჭიერი რო ყოფილიყო ფულს მოიგებდა. ვალი თუ გუნიჭო ყოფილა. ხუჩა კვარაცხელიას გუნდის თამაშსაც მივადექით პრინციპში. ეგ იყო ალბათ ცუდი თამაში ეგეც არ გამოვიდა და ამ ტოტენჰემს ესე იგი მიუშვებენ. მიდით რამდენი შეგილიათ. მერე მოინდომებენ, მოუგებენ. სუპერთაზეც იგივე მოხდა. აქაც თითქმის იგივე მოხდა რეალურად და ვიტინიას ჰქონდა რაღაცა სუპერ თამაში რა. ვიტინი არის ეს არის სუპერ ფეხბურთი. ვიტინიას ხო ის არის რა. ალბათ ერთ-ერთი ბურჯი არის ახლა ამ პესელის და. ცალსახ. მე თან არ ვიცი. მე არ მახსენდება ამ პოზიციის ფეხბურთელს რომ სამი გოლი გაიტანოს. ჟოუნევეშმა ხო შეასრულა ეხა ჰეტრიკი. ნუ ჟოუნევეში უფრო მაინც ზემოთ თამაშობს, ეგ საყრდენია. ეს ხო საყრდენია კი 6-იანია. უბრალოდ საყრდენია ვიტინი. არა ძალიან ტოპია. მერი გაიხსენე და გააგრძელა ესეთ ფორმაში რო არიან ვიტინია იგივე ჟოუნევეში. ეს პორტუგალიისთვის მსოფლიო ჩემპიონატისთვის რაღაცა დამატებითი ის არ უნდა იყოს, რა ვიცი. ჩემი აზრით არის და აი ამას გული დაარყოს კიდევაც. აი მას არ აინტერესებს ჩემი აზრით. მე იუვენტუს რაც იუვენტუს უკვე იმ ადამიანის პრინციპა იმის იმედი მაქვს რომ იგივეს გააკეთებს პორტუგალიის. არა ეხა რომც მოიგოს რეზი მაგაზე ინერვიულებ. არა ხო. მისი გასაკეთებელი არც ერთი არ აღიარებს თო. არა ჩემი აზრით. აბა კამერა გათიშედა ისე კითხე. ჩემი აზრით არა რავი ხა. იმან მისი ნახა უკვე 2022-ში და ეხა აქ რონალდო მოიგებს თუ არა? ნიდერლანდებში. ხო. კოპმაინერსია მის საყვარელ ფეხბურთი. ხო ამ ეტაპზე. ამ ეტაპზე ეგრე უწევს. დუმფრის წერას უთქვი. კარგია. ბენზენი კარგია. კი, ტრაქტორივით, აი ეგ ძალიან აკლია ინტერს გამოჩნდა. აი აქ სანიოლი რო ულანძღებ. შენ კაპიტანად რო ყავდა გუშინდელ ტურში დუმფრისი იმაში ფენტეზიში? ხო. და საერთოდ არ უთამაში. კარგი ნული ქულაკი წერია ფენტეზიში. ხო. და მე 44 იმაში ბაპე ყავდა. არ შემიხედა. ბაპე ყავდა. მე ბაპე ყავდა კაპიტანად. არა, არ თან კითხ ჩემ მეგობარ რომ კითხავ დუმფრისი იქნებაო და არა მეთქი სამი კვირით დაიმდრო. ხო და მე დავტოვე კაპიტანად, ხო ძალიან დღეს ვუყურებდი სკოლავდი და შენ შემოვედი მეთქი რა ხდება თქო და დუმფრისი რო დავინახე კაპიტანად ეთქვა გრიზლის დაავიწყდა შეცვლილი. მე გრიმალდოს ყავდა სხვათა შორის სიტის კარში გოლის გამტანი. სხვა მხრივ მოუხსნა ეს ვიტინია მხოლოდ ნეტა კარგი იქნება. ხო, ატალანტა ნახეთ? რა თქმა უნდა არა. აი მე ატალანტაში რა კონკრეტულ რაღაცას გულისხმობდი. 5 წუთში გაიტანეს 3 გოლი. ანუ მულტივიუს უყურებდი გუშინ, თელი თამაში არ მოსულ არანაირი ეპიზოდი ატალანტა აინტრახტიდან, მე-60 წუთზე მოვიდა და ერთ ჭრაში იყო 2 გოლი რა და ლევან სალუხაძეს მიყავდა ცოცხალი და ამათაო მე მგონი ერთ შეტევაში გაიტანეს 3 გოლიო რა. ეგრევე გაიტანეს და ნუ ატალანტას ახალი მწვრთნელი ყავს და იმიტომ გამომახვილე ყურა და პალადინო დანიშნეს მანდ.
ისე ატალანტასაც ყავს ერთი ვის. რაფაელე ჩვენი. იუვენტუსი. ჩვენი. მოგვირდები, ვისაც წარმატებაზე ვსაუბრობ. ატალანტასთან გაგდებული არის. რეზი რაღაცას ამბობ. აი ატალანტას ყავს კიდევ ესეთი მარცხენა ფეხით მოთამაშე მცველი, რომელიც აი ბასტონის და იმას ონესტ ახანორი რო ნიგერიელ იტალიელი 17 წლისა ნიგერი შავკანიანია რა. იტალიელი ონესტ ონესტო საერთოდ კაი სახელი დაარქვეს მშობლებმა. და გვარია ახანორი. ახანორი არის გვარი. ახანორი? ნუ ძალიან კარგი სადა ორი გვარია? ნიგერიული. ხო. ნიგერიის რომელი პროვინციიდან არ ვიცი. ლაგოსიდან იქნება. მე ნამყოფი ვარ ლაგოსში და ვიცი იქ ორი გვარები. აი, კიდე რა ახანორები არიან. კი. რამდენიმე შემხვდა რომ ვიყავი, რამდენიმე ყომლი. გრიზლი რაღაც თემის შემოგდება გინდოდა. ხო, მე მაქვს ერთი კითხვა. ეს აჭოს კითხვა აღარ არის არიდერული. მესი თუ მარადონა? ყველას რატო ეკითხები ამას? მესი თუ მარადონა რა? რომელი გირჩევნია? ბიჭო, რაღაცა ძალიან რთული კითხვა არის. სავარაუდო პასუხები გითხრათ იქო? მესი ან მარადონა? ხო, მესი? მარადონა. ორივე პასუხი სწორია. არა. არ ვიცი რა, იმიტომ რომ ჩემს ორივე მაგარია. და თან არგენტინის ისეთი გულშემატკივარი კი არა ვარ. ხო, ესე ბოლომდე ჩავეკირკიტო, არა, პატივცემ რა თქმა უნდა ლათინურ ამერიკულ ფეხბურთში არგენტინა ყველაზე ძალიან მომწონს. ორივე რა არ ვიცი, არ მიფიქრი ამაზე და ეხლა დავაბრეხო რაღაცა თუ გესიამოვნება რაც გინდა მიკარნახე და ვიყო. მარადონა უხარია. ნიკა გრიგოლიას ჯიბის ტელევიზია რო ის რო კარნახობენ პასუხს. ხო, მარადონაზე ცოტა ხანი ვიყავი გაბრაზებული. რატო? იქ კოკოიცთე ხო, შეხვდა, მაგრამ მე დავფიქრე რომ მარადონა ხარ. ხო რა. აი რეები გიკეთებია ცხოვრებაში. სუპერ ვარსკვლავი იყავი და კოკაინი და ჯანდავა და კოკაინი უნდოდა და შერჩა კოკოიცი. კი ბატონო, პასუხი არ სწორია, მაგრამ საჩუქარს მაინც გადმოგცემთ ამაჯის. სწორი პასუხი რა არის? მარადონა. არა, ხო და მაცადი. არა, კომენტარებში მლანძღავენ მაგაზე რომ როგორ ადარებო, მაგრამ ხო, არა, მე არ უნდა ვქნა ეს. არ მეყვარს შედარება. ხო, არა, სხვადასხვა ეპოქა უბრალოდ სხვა ეპოქის. ჩემი საყვარელი კითხვაა და ვინც მარადონას სიძახის მიხარია. იცი რა, მარადონას თამაში მახსოვს. მე ტელევიზორში რა ბოლო თამაში მახსოვს, მარტო გაცილების თამაში. თბილისში რო იყო? არა. მე ეგ თამაში მეც მაქვს, როდესაც ერთ წელს გააცილეს ფეხბურთიდან თუ რაღაც. აი ეგ მახსოვს. მე არ მახსოვს. მარადონობდა. მაშინ ახლა მარადონა იყო მოედანზე თუ რა იყო, ვეღარ გაიგებ. ეს მაგარი, აი არ ვიცი. არა, დედა უფრო გიყვარს თუ მამა რა. მაგამდე მიდიხარ. ეს ჰამაჯისგან არის საჩუქარი. ხო? unboxing-ი გადავიღოთ ახლა გახსენი. მე მანამდე მაინც ხელში რომ მომაწოდეთ რომ მე ჩემგან მე მანამდე მინდა გთხოვოთ რომ დაალაიქოთ ჩვენი ვიდეო, გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი და დაგვეხმაროთ იმაში რომ მაქსიმალურად მალე მივიდეთ 5000 გამომწერამდე და ვნახოთ რა საჩუქარი გამოაგზავნო. ხო, ჰამაჯია მოკლედ აღწერაში იქნება ლინკები სოციალური ქსელის ჩვენი მეგობარი კომპანია და ვნახოთ რა სიურპრიზი გაუკეთეს. უკვე მომწონს. აუ რა კარგია ბიჭო. აი მეც ძალიან მომწონს ეს საათი. მოდი ჩემთან. სიამოვნებით დაკიდების საფიქრე. არა, აი ეს ლოგოები ბევრი რო აქვს, ეგ მომწონს. რა გინდა ბიჭო? არა. აუ ძალიან დიდი მადლობა თქვენს და ჰამაჯისაც. ჰამაჯის კი. ჰამაჯის კი. აუ ძალიან დიდი მადლობა. მე კარგი გამოყენება უყო. მე ინტერესს მაჩუქეს უკეთესია. კარგი გამოყენება უყო. მე ძალიან მიყვარს დაგვიანება. და თუ რაღაცა ვაბრალებ, აი ჰამაჯის საათი დავკიდე და რა ქვია, უკან არის. აუ ამაზე ჩემი შვილი გაგიჟდება. დღესვე ჩავამაყიდინებს. კი. აუ რა კარგია. აქ სად არის? ელემენტი უნდა იდოს აქ რო ამუშავდეს. აი შიგნით უნდა იდოს სავარაუდოდ. შიგნით ხო. ერთი წამით არ გამიფუჭო რა. თქვენ მაინც რაღაცა ინტერეს გულშემატკივრებს ის მრუდე ხელი. ვითომ შემთხვევით დაუვარდება და ხო ვაიმე ხელი მომიხვდა.
დამეჯახა ვიღაცა და ამათ ხო მეტი არ უნდა. ვაიმე ხელი მომიხვდა და ჩაკუჭი მეჭირა. წავიწიოთ ნელ-ნელა ბოლოსკენ მე მგონი ხო? რამე განსახილველი ხო არ გვაქვს კიდე იკოსთან? მესი მარადონა უკითხე კიდე რამე კითხო ხო არა? ის კითხე კანიკუდი თუ ხუდოდ გასყოლაზე მეტად გვაინტერესებდა. მაგარი კითხვები დამისვა. კანიკუდი. ისე ჩემპიონთა ლიგაზე მთავარი ფავორიტი ვინ მიგაჩნია იყო? ამ რასკლადით. ამ რასკლადით გეტყვი. არ ვიცი, ეს რეალის უფავორიტი არის. ეგ ცალსახად. ეს არსენალი? არსენალი კი და სიმართლე გითხრა მიუხედავად ამ თამაშზე ბაიერნიც. ბაიერნს იმდენად დიდი შევსება ელის. ნუ ლუის დიაში ცალსახად. მუსიალა და ფონზი უბრუნდებიან ზამთრის შემდეგ, ანუ წარმოიდგინე რა, პლეიოფებისთვის, ახლა ეგ ტიპები უკვე მზად იქნებიან. თან ახლა ანუ 2026 წელს პირდაპირ პლეიოფები ხო არ იწყება, იქ ორი ტურია კიდე სათამაშო. მაშინ უკვე ბაიერნი გასული იქნება უეჭველი. მუსიალას და ფონზის ექნებათ იმის შანსი, რომ შეხურდნენ, შევიდნენ ფორმაში და ეს ორი ტიპი ოლისენ ტოპ ძალიან. სხვათა შორის გუშინ არ ეცვა ფორმისფერი ბუცები და ძალიან გამიკვირდა. სულ ხამებს ხოლმე თუ ხარ დაკვირებული, ანუ წითელი ფორმა, წითელი ბუცები. მე ეგეთ რაღაცებს ალბუსის სახელის ეს გამაგიჟა. პრედატორები და ეგეთ. ხო ეს Q400 არ ვიცი. კარგი, მადლობა უთხრათ იკოს. კი. რომ გაგვილამაზა ეს საღამო და მე მგონი ძალიან საინტერესო საუბარიც შედგა. წარმატებები ვუსურვოთ და იმედი მაქვს რომ შენი საყვარელი გუნდიც რაღაცებს გამოასწორებს და გაგვახარებს ტრების ჯინაზე და ჩვენს გასახარად. და ჩვენ როდის ხვდებით შემდეგი მე მაგ ერთი კითხვა სამივეს. აი ყველა დროის საუკეთესო ფეხბურთელი ვინ არის თქვენთვის? ჩემთვის მესია. მე არგენტინის ფანი ვარ. მესის ხელს გავეზარდე და ნუ ისედაც ობიექტურადაც არის. მარადონა? ანუ არგენტინებში მოვხვდი? არა, მე იტალიისკენ ვარ საერთოდ. მე იტალიისკენ ვარ. ნუ შენ ჩვენზე უფრო სიხართან ნიდერლანდების გულშემატკივარი. მე როგორც ვამბობ, რომ როგორც ფეხბურთელი მესია. მე ვამბასტერმა შემაყვარა ფეხბურთი. აჰა, ოკეი. მე ვთვლი რომ მესი არის ყველაზე დიდი ფეხბურთელი, მაგრამ ყველაზე გავლენიანი ფიგურა ფეხბურთში არის კრუიფი. რომელმაც ბევრი, ანუ თანამედროვე ფეხბურთი შექმნა ჯერ როგორც ფეხბურთელმა, მე როგორც მწვრთნელმა. ისე იყო ვანბასტერმა რახან შეგაყვარა ფეხბურთი იუვენტუსთან როგორ დაილინკე. ეს კარგი შეკითხვა. სადღაც მოყოლ, მაგრამ აქაც მოყვები შეიძლება არ იციან მაყურებლებმა. მე ვიყავი ნიდერლანდები, აიაქსი და მილანი. ხო, აი მაგიტო დავსვი რეალურად მილანთან რატო არ აღკო. ვან ბასტენი, მულიტი, რაიკარდი იქიყვნენ. კი ბატონო. და რომელი წელი 95 წელს 1900. მე დავიბადე მაგ წელს. ხო, აი შენ რომ დაიბადე, მე მილანის გულშემატკივარი ვიყავი მანამდე. უცებ მაჩუკეს იუვენტუსის მაისური. იმ პერიოდში ვერ წარმომედგინა თუ შეიძლებოდა რომ ჩვეულებრივ პატარა თბილისელ ბიჭს ქონოდა იუვენტუსის რამე გუნდის მაისური. აჰა. და ავტომატურად გადავ იუვენტუსში. იცვალე ფერი. გაჩუქ. ვინ დაგუპა? არ დამღუპა არა. მილანი იქნებოდა დაგუპა? თუ შენ იუვენტუს უფრო ყბენ. ხო. არა, მაშინ იუვენტუსთან მე საუკეთესო გუნდი გახდა. ხო, დელ პიერო და მე ლიგა მოიგეს და კი ბატონო. მე ლიგა არ მაქვს ნანა. იუვენტუსი აიაქსი. კი. აი ესე ვიჭექი. 80 აი რაც გინდათ ისკენი. მეც იუვენტუსი, ნუ მე ცოტა გვიან დავიწყე შენ განსხვავებით. 2002 წელი იყო პირველად მსოფლიო ჩემპიონატზე იტალიას, რომ იტალია რო ძალიან დაჩაგრეს და გვიჩაგრეს. მაშინ ნახე ნუ ეს დელ პიერო და ნუ რაღაცნაირად დავილინკე მერე და ნუ 2003 წლის ჩემპიონთა ლიგა ასე თუ ის აი რეალთან კამბექები და ისინი მახსოვს რა ნედვედის გოლი და მე იქ ნედვედი რო ჩაიკეცა და ამუ ვერაფრით ვერ მივხვდი რატო ტირის მეთქი თან გუნდი იგებდა და ნუ იქედან მოდის ასე ვთქვათ რა და ხო პრინციპში ეგ არის და ეგ უბრალოდ მაინტერესებდა იუვენტუსთან როგორ დაილინკა თქო რა ხარ ნიდერლანდები რო იყავი ვიცოდი რა და მაგიტო გამიკვირდა კარგი ბატონო კიდევ ერთხელ მადლობა ნიკო მადლობა მოწვევისთვის მადლობა საჩუქრისთვის წარმატებები გამოიწერეთ კომენტარები დაგვიწერეთ თან ეგეც მნიშვნელოვანია რაღაცა კანონები არის და ყველას დააჭირეთ არა მაგ დისლაიკიც ამის გარდა არა ეს არ გვინდა ახლა ხო ჩვენ დაგვიწერეთ როგორ მოგწონთ ეს ჩვენი სახეცვლილი სტუდია ცოტა აქეთ რომ გადმოვინაცვლეთ და
მოკლედ ბევრ მოსაზრებას ველით ყველა კომენტარს. ვკითხულობთ ყველა კომენტარს, ვცდილობთ რომ პასუხი გავცეთ. ტროლ ფუტბოლ 40 გამოგვეხმაუროს. შეგვეხმიანე, საჩუქარი გვაქვს ჩემთვის. ხო, ხო, კომენტარი მოიგო, იკამ თქვა კიდე წინა გადაცემაში. მე შენსავე კომენტარზე დაგირეპლაე რომ გამოგვეხმაურე მეთქი. აი შენნაირი საათი მოიგო დაახლოებით, თქო საქართველოს ნაკრების სტილში. უბრალოდ ვერ მივაწვდინეთ, იმიტომ რომ არ ჩანს ადამიანი და თუ გვიყურებ მე ეჭვმაქს წინა გადაცემა არ უნახავს, თორე ხო უეჭველი დაწერდა და იმედია რომ ამ გადაცემას ნახავს და იმედია რომ გამოგვეხმაურება რომ გადმოგცეთ მოკლედ ეს ძალიან ლამაზი საათი. დავიმშვიდობოთ ნელ-ნელა მაყურებელს და პირობა დავდოთ რომ დავბრუნდებით მალე. კი, დავბრუნდებით. აუცილებლად. აფხონდის მადლობა. ნახვამდის.